მოგესალმებით მეგობრებო ავტოლოგიიდან. დღესაც ძალიან საინტერესო ვიდეოთ დაგიბრუნდით. დღეს არ გვექნება არანაირი განხილვა. დღეს გვექნება გათამაშებები, უამრავ პროდუქციას გავათამაშებთ. ესე იგი, რა თქმა უნდა, არომა, არომატიზატორები და სპრეი. ასევე გვაქვს JT ავტოქიმიის პროდუქცია, რომელსაც ჯერ დავტესტავთ, იმიტომ რომ ჯერ არ გამოგვიყენებია, გადმოგვცეს ყუთები გასათამაშებლად და დავარეგებთ ეხლა აქ ავტოსამეცხაოში. ჯერ გავრეცხოთ ეს ავტომობილი და ნახოთ როგორ გააპრიალებს JT ავტოქიმია. ამანქანაზე სალონი ისედაც გაპრიალებული გვაქვს, ასე რომ საბურავების გასაშავებელს გავტესტავთ და მაგის მერე უკვე დავარიგებთ აქ. ოღონდ გვექნება ცოტა საინტერესო კითხვები, დავსვათ ძალიან საინტერესო კითხვებს და სწორი პასუხის გაცემის შემთხვევაში დავასაჩუქრებთ უკვე არომას არომატიზატორებით და JT ავტოქიმიის სნარებით. It felt so right. We were so young, we were so dumb. We would get drunk and then hook up. We were okay, we were alright. Staying away. Მოგეთ მეგობრებო, საბარგულჩიკ ვიდეოს ავტომობილის მოვლის საშუალებები. ესე იგი, გვაქვს უნივერსალური, რომელიც ჭუჭხს და ყველაფერს აცლის იმენა, ძალიან საკაიფო არის. შემდეგ გვაქვს აქეთკენ უკვე ტორპედოს მოვლისთვის, რომელიც ზეთოვანი არ არის, არის ყველაფერი ქართული პროდუქცია, რაზეც დიდი პლუსი ამ პროდუქტს. არის ასევე საქარე მინისტრის წმენდისთვის, ჩავასხავთ ამ სითხეს 5 ლიტრში და უკვე მე საქარე მინა ძალიან კარგად იწმინდება რა. და ასევე არის საბურავის ჩასაშავებელი, რომელიც ერთხელ უკვე გავტესტე და საკმაოდ კარგად აშავებს. ასევე გვაქვს ჩვენი არომას არომატიზატორები, ესეთი პატარა, რომელიც ძალიან კარგი, რომელსაც ძალიან კარგი სუნი აქვს და არის ასევე სპრეი, რომელსაც მანქანაში გავასხავ და კიდევ ეხმარება უფრო მეტად სუნის, ესე ვთქვათ, უკეთესი სუნი შეიქმნება კიდევ მანქანაში. ხო, ახლა უკვე ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ და დავიწყოთ უკვე ჩვენი გამოკითხვა. წავიდეთ. საწავეთ. გამარჯობა. ესე იგი, გვაქვს უნივერსალური საწმენდი. ანუ დაგისვათ ძალიან მარტივი კითხვებს რა. ესე იგი, პირველი კითხვა არის ესეთი: რა ფერის არის თქვენი ავტომობილი? ოღონდ არ გახედოთ. თეთრი. თეთრი, კი ბატონო. ესე იგი, რა ნომერი არის თქვენი სახელმწიფო ნომერი, რომ ვთქვა? ოჰო, 01 ყო. კი ბატონო. რომელი ქვეყანა აწარმოებს თქვენ ავტომობილს? იაპონია. კი ბატონო. ანუ სამი სწორი კითხვა გვაქვს უკვე, ანუ შეგიძლიათ გარანტირებული გვაქვს ერთი ნებისმიერ საიცოთ რა. ერთ სწორ პასუხზე უკვე გემატებათ კიდევ ერთი საჩუქარი. მოდი მეოთხე კითხვა იყოს, რა ზომის დისკები აყენია თქვენ ავტომობილზე? 16-იანი. 16-იანი. შემოწმეთი შეიძლება. 16-იანია, მეც აქედან ხედავ. კი ბატონო. რა ტიპის განათების სისტემა აქვს თქვენ ავტომობილზე? ეს როგორ? აი, ჰალოგენურია, თქვათ, ქსენონია, ბიქსენონია, აი ეს ორივე აქვს, ქსენონიც აქვს და ჰალოგენი. კი ბატონო, სწორია. დალნიზე არის ჰალოგენი და კი ბატონო, ეგრე. ამოდებითებიც აქვს. კი ბატონო, კი ბატონო. მართალია და ნუ ბოლო კითხვას დაგისვათ, ესეთ ძალიან მარტივს, თქვენი ავტომობილი მექანიკა თუ ავტომატიკა და თავის ხაზე ავტომატიკა. ავტომატიკა, კი ბატონო. ანუ ამ ადამიანმა იცის ყველაფერი თავის ავტომობილზე და რაც საჭირო ანუ მოკლედ იცის და მოდი გადავცეთ მას უკვე პრიზები. არჩიეთ თქვენი ნებით, რაც გნებავთ და ყველაფერი თქვენი არის. აი თქვენ რომელს გირჩევთ, იქიდან გამომდინარე. ესე იგი, მე გირჩევთ არომას, რა თქმა უნდა. ესე იგი, აი ეს სპრეი. ასე. კი ბატონო, კი ბატონო. რა თქმა უნდა, ესეც წაიღეთ საბურავის გასაშავებელი და ასევე თქვენ მოიგებთ ამასაც. ეს რა არის? ეს არის სალონისთვის ყველაფერს გაწმინდათ, თუ რამე ჩამჯდარი არის, ყველაფერს გაწმინდათ რა. ამებისთვის თუ გამოიყენებთ ფშიკალკას, ესე ვთქვათ, ყველაფერი იმენა ჯიგრულად იქნება. მოხმარების წესებსაც გადმოგცემთ. აი ეს არის. თითქმის ყველას აი ამებს ჭირდებათ, ესე ვთქვათ, ფშიკალკა, ფშიკალკა, კი. კი. აუ, აღჭერა. ბადობა. კარგად. პირიქით. კარგად. ესე ჩვენი ერთი გამარჯვებული. პირველი კითხვა არის ესეთი: რა ფერის არის თქვენი ავტომობილი? რუხი ფერის. სერი, კი ბატონო. მეორე კითხვა არის ესეთი: რა ნომერი არის თქვენი ავტომობილის? ანუ სახელმწიფო ნომერი. DD DB. კი ბატონო, სწორია. რა ზომის დისკები აყენია თქვენს ავტომობილზე? 17-იანი დისკები. რა ვიცი, ნახე თუ გინდა ზო. ხო. 225-იანი. 225, აა, საბურავის ზომაც
საბურავის ზომაც ვიცით, კი ბატონო. ეს უკვე ერთი პროდუქტის არჩევა შეგიძლიათ. შემდეგ კითხვა იქნება ესეთი, რომელი სახელმწიფო აწარმოებს თქვენ ავტომობილს? ამერიკა. ამერიკული არის, ფორდი, კი ბატონო, ნამდვილი ამერიკული მანქანა არის. რა ტიპის განათების სისტემა აქვს თქვენ ავტომობილს? ჩვეულებრივი ფილტერია. ჩვეულებრივი ჰალოგენური არის. არა, ლედი არა, არც ლედი, არც ჰალოგენი. ჩვეულებრივი მარტივი ახეთა. ანუ ფილტერის რა? კი ბატონო, ანუ ჰალოგენია. ჰალოგენები არა. ჰალოგენის ფარები სხვა არის, თეთრი არა. არა, არა, ჰალოგენი არის ყვითელი. ხო, ჰალოგენი არის ყვითელი. კი ბატონო, ანუ ჰალოგენური განათების სისტემა არის. კი ბატონო, ესეც მეხუთე შეკითხვა, რა ტიპის დაკიდების სისტემა არის? ანუ არის მაგფერსონი ან მრავალგადაბმიანი? ჰიბრიდია და ჰიბრიდზე რომელი დაკიდების სისტემა? რომელი მაგფერსონი იქნება? ახლა თარა მაგფერსონი. კი ბატონო, სწორია, მაგფერსონი. მეშვიდე კითხვა, ცოტა სახალისო კითხვა გვაქვს ესეთი. რომელი არის თქვენი საყვარელი ანრი ჯოხაძის ტრეკი? Really nigga. თუ საერთოდ არ უსმენთ ანრი ჯოხაძეს? არა, როგორ არა უსმენ, სიმღერას უსმენ და რომელი და სახელი თუ გავიხსენე რა. აი მე დაიძაბა, ძართული კითხვა არის. არა, ებრაელი სიმღერას უსმენ. ავანაკილა. აჰა, კი ბატონო, კი ბატონო. მაშინ თქვენ მოიგეთ, ყველაფერი შემიძლია რომ გადმოგცეთ თითო. ესე იგი, ეს არის ტორპედოსთვის, ეს არის ჩიციწელებისთვის, ესე თქვათ, საქარი მინის წმენდი, კი ბატონო, საბურავების ჩასაშავებელი. ასევე ამასაც მიიღებთ თქვენ საჩუქრად და არომას არომატიზატორებსაც გადმოგცემთ ახლავე. აი, ესეც ყველაფერი მოიგეთ. კი ბატონო, ეს არის კიდევ გამოყენების წესი JT AutoKing-ისთვის. დიდი მადლობა პირიქით. კარგად წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ესე ჩვენი მეორე გამარჯვებული. ძალიან მე მგონი ძალიან მარტივი კითხვები გქონდა, ცოტა უნდა გავართულოთ. გამარჯობა. ესე იგი, ყავს მინი კუპერი. გვაქვს ესე იგი ავტომობილის მოვლის საშუალებები, ეს არის ტორპედოსთვის. ეს არის კარგი, დავიწყოთ მაშინ კითხვით უმარტივეს კითხვას. მანქანას არ შეხედოთ და მითხარით ფერი. ვერცხლის ფერი. ერთი სწორი პასუხი გვაქვს. რა ზომის არის დისკები? 17-იანი დისკები. წეგან შეხედოთ და 17 არის, ბა. 17-ია უეჭველი რა. ხო, მესამე კითხვა, რომელი ქვეყანა აწარმოებს თქვენ ავტომობილს? ამ ეტაპზე იდეაში ბრიტანული მანქანა და ზეევის ფეშარის უკვე. სწორია, ბა. სწორია, იმენ სწორია. კი ბატონო. რა ზომის არის თქვენი ძრავი? ანუ 1.6 მეტრი. ცხენებსაც გეტყვით? ცხენებს, კი ბატონო, ეგ უკვე მეოთხე კითხვა, მეხუთე კითხვაში ჩავთვლით მაგას, ცხენებსაც თუ გეტყვით. 165 ამაზე, 1.6 ძრავია. კი ბატონო, ამ ძრავზე არის კიდე 115, იმიტომ ორვანუსიანია 165. კი ბატონო, სწორია. რა ტიპის დაკიდების სისტემა არის თუ გეტყვით? ვერ გავიგე. დაკიდების სისტემა, ანუ აი ამორტიზატორები, მაგფერსონი არის თუ მრავალგადაბმიანი? აა, ამის ფერი აი ზედა გიტარა აქვს წინ? ზედა გიტარა? ზედა არა. ზედა არა. ერთია ჩამოკიდებული რა, ანუ ამორტიზატორზე. კი ბატონო, განათების სისტემა გვაინტერესებს, რა ტიპის განათების სისტემა არის? ანუ ჰალოგენური არის, ქსენონი, ლედი? ქსენონი არ არის, ანუ მეორე სამყაროს იმას ქსენონები. ჰალოგენური არის, ესე იგი ეს? კი ბატონო, ძალიან კარგი. გადაიღე თუ შეიძლება. და ერთი კიდევ სახალისო კითხვა, რაც ეხლავე შევთხზეთ, არის რომელი არის თქვენი საყვარელი ანრი ჯოხაძის ტრეკი? მუსიკა, სიმღერა. ანრი ჯოხაძის აუცილებლად. ანრი ჯოხაძის A few moments later. აი ბატონი რო გაქრები კუბაში რო იცა თუ და იყოს რა იქნება. კუბაში რო იცა ანრი ჯოხაძე ბატონი. კი ბატონო, მიღებულია. ყველაფერი მოიგეთ, ახლა გადმოგცემთ. ესე იგი, ეს თქვენ, ესეც თქვენ, კი ბატონო. მადლობა შემოგველია და წარმატებებს. პირიქით. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი მოიგეთ და ასევე გადმოგცემთ ამ ფურცელს, ეს არის გამოყენების ინსტრუქცია. ძალიან დიდი მადლობა, პირიქით, წარმატებებს გისურვებთ. მოკლედ მეგობრებო, სამი ადამიანი უკვე დავასაჩუქრეთ. ეხლა ლოკაციას შევიცვლით, იმიტომ რომ ცოტა მოღრუბლული არის და სადმე სხვაგან დავასაჩუქრებთ კიდევ დანარჩენებს. ავეთ.
თუ გადმოვინაცვლეთ სხვა სამრეცხაოში და ანუ გეტყვით რომ სპეციალურად გვაქვს ესეთი მარტივი კითხვები რომ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა მოიგოს, რაც შეიძლება მეტი პროდუქტი და ისე ამონონ ასეთი ხარისხენი, რაც თავარია ქართული პროდუქტი. ესე იგი, პირველი კითხვა არის ძალიან მარტივი, როგორც ყველა საკითხები იგივე რა. რა ფერის არის თქვენი ავტომობილი? არ შეხედო. რუხი, კი ბატონო, მიღებულია. მეორე კითხვა, თქვენი ავტომობილის დისკის ზომა მითხარით? 17. 17-იანი, კი ბატონო, სწორია. თქვენი ავტომობილის სახელმწიფო ნომერი? II-A6-IC. დააფიქსირეთ თუ შეიძლება. II-A6-IC. ეგ არის, კი ბატონო. რომელი სახელმწიფო აწარმოებს თქვენს ავტომობილს? ამერიკის შეერთებული შტატები. კი ბატონო, სწორია. ყველაზე რთული კითხვა, ყველაზე რთული, მეგობრებო, მოემზადეთ. რომელი არის თქვენი საყვარელი ტრეკი ანრი ჯოხაძის შესრულებით? ანრი ჯოხაძის შესრულებით საყვარელი ტრეკი. აუ. სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი. ანის არ უსმენ? არა, ან ჯოხაძის კი უსმენ ხანდახან, როგორ რადიოში მარტო. რადიოში მაინც უსმენთ ხო? ისე სხვათა შორის წინაზე რადიო ჩავრთე და ანრი ჯოხაძეს ვერ მივაგენ, ძალიან მეწყინა. გული ჩამწყდა ზბავ. კაი, მოდი ხუთ კითხვაზე გავჩერდეთ. არჩიე 3 ნივთი და 3 ნივთი შეგიძლია რომ აიო. 3 ნივთი. კი ბატონო. ეს არის ხსნარი, ხო? კი ბატონო, ეს არის სალონში გაწმინდა, რა ვიცი, ჩამძარ ჭუჭხს რაღაცებს ყოველთვის ამოშორებს, რა. კი ბატონო, ეს ერთი. კი ბატონო, შემდეგი 3 ნივთი ზბავ. ის მეორე რომელი იყო? ეს არის ტორპედოსთვის. ოღონდ სიდენი სავარძელზე არ გამოიყენო, იმიტომ რომ გაცურდება. ხო, არა. კი ბატონო, საბურავების ჩასაშავებელი. აჰა, კარგია. კი ბატონო, და ეს არის დორნიკების სითხე. არა, სხვა? კარგი. გვაქვს კიდე მაშინ არომატიზატორი. არამას. აი ეს. აი ხარეს. ერთი, ძალიან დიდი მადლობა, კარგი. აბა, გამარჯობა. გამარჯობა. რომელი ავტომობილი ყავთ თქვენ? თანგანი ხავს შეადო. კი ბატონო. კარგით. მაშინ ჩვენ გვაქვს ესეთი რაღაცა. სამ კითხვას დაგისვამთ. თუ სამ კითხვაზე სწორ პასუხს გაგვცემთ, მაგ შემთხვევაში ერთ პროდუქტს მიიღებთ აქედან. მეოთხე კითხვაზე კიდევ ერთი პროდუქტი დაემატება, მეხუთე კითხვაზე კიდევ ერთი პროდუქტი დაემატება და ასე შემდეგ. სულ გვაქვს 6 პროდუქტი. გასაგებია. მოდი დავიწყოთ. არ შეხედოთ ავტომობილს და ისე მითხარით ფერი. თეთრი. კი ბატონო, თეთრი ავტომობილია, დააფიქსირეთ. შემდეგ მითხარით ავტომობილის სანომრე, ანუ სანომრე ნიშანი, სახელმწიფო ნომერი. II-I-I-0-92-4. კი ბატონო, სწორია, მეორე კითხვა სწორია. მესამე კითხვა, რა ტიპის განათების სისტემა აქვს ავტომობილს? ჰალოგენური, ქსენონი, ბიქსენონი, LED. ჰალოგენური. ბატონო? ჰალოგენური განათება. ჰალოგენური განათება. კი ბატონო, დააფიქსირე, რომ ჰალოგენური არის. კი ბატონო. წინა დაკიდების სისტემა მაკფერსონი არის თუ მრავალბერკეტიანი, მრავალგადაბლიანი? წინა დაკიდების სისტემა, ანუ ამორტიზატორი. ზედა ბერკეტი აქვს თუ მარტო ქვედა გიტარა აქვს? ზემოთ გიტარა უკენია? კი, რა თქმა უნდა. ზემოთ გიტარა უკენია. მოდი ნახე, აბა გიო. აუ, ხალო. არა. აი გვერდიდან და შეხო. აუ. არა. აი. აღმოჩნდა მაკფერსონი, მეგობრებო. არ უყენია. მოდი მაშინ ესე მოვიქცეთ. ერთი ნებისმიერი რამე არჩია, არომატიზატორი გნებავთ, სითხე გნებავთ სალონისთვის, ყველაფერი ჭუჭხს რაღაცებს მოაშორებს. ასევე არის ტორპედოს სითხე და ასევე არის ბორნიკების, ესე ვთქვათ, საქარი მინის წმენდის სითხე. აირჩიეთ ნებისმიერი აქედან. სალონის არის ეს ლიტრიანში, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, პირიქით. წარმოთავი. ეს არის ინსტრუქცია. და შეგიძლიათ გადახედოთ ამ ინსტრუქციას და მე უკვე გაწმინდოთ სალონი. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, კარგად იყავით. დავიწყოთ. გამარჯობა. ესე იგი, ჩვენ გვაქვს აქ ავტომობილის მოვლის საშუალებები. ეს არის ტორპედოსთვის გამოიყენება. ასე რომ მოდი დავიწყოთ. პირველი, მოდი არ შეხედოთ ავტომობილს და მითხარით ფერი. ვერცხლისფერი. კი ბატონო, უმარტივესი კითხვა. შემდეგი, მოდი არ შეხედოთ კიდე ავტომობილს, მითხარით დისკის ზომა. 17-იანი. 17-იანი, დააფიქსირეთ შეიძლება. 225-75. აჰა, საბურავის ზომაც გვითხრა. კი ბატონო, მოდი მაშინ მაგას მესამე კითხვაში ჩავთვლი რა. საბურავის ზომაც გვითხრა. კარგი, ავტომობილის სახელმწიფო ნომერი მითხარით? JJ 512 PP. JJ 512 PP. სწორია? ეგ არის.
რომელი სახელმწიფო უშვებს ამ ავტომობილს? იაპონია, ნისანი. იაპონია, ნისანი. ორი წარმოება ეს კონკრეტულად. კი ბატონო, ერთი კითხვა კიდევ. იაპონია. ერთი კითხვა კიდევ და ყველაფერს გადავცემ. რომელი არის თქვენი საყვარელი ტრეკი ანრი ჯოხაძის შესრულებით? ანრი ჯოხაძის შესრულებით რაღაცა ხალია. ყველა ხალი ხალი. ბაზარია. ყველა მოი. ყველაფერი შენია. ყველაფერი შენია. არის. განა ყველა ხალი ხალია. კი ბატონო. ხალი ხალია. აუ, რამდენი რაღაცა. აი ესენ, ყველაფერი შენია და გამოყენების ინსტრუქციასაც გადმოგცემ ეხლავე ძმაო. აი ესეც გამოყენების. გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, თქვენ მანქანას არ შეხედოთ, ისე მითხარით, რა ფერის არის თქვენი ავტომობილი? თეთრი. კი ბატონო. მითხარით თქვენი სახელმწიფო ნომერი? QQ 058 QB. კი ბატონო, სწორია. ორი სწორი პასუხი გვაქვს უკვე. დისკი რა ზომის არის მითხარით? 15-იანი. 15-იანი დისკი. 195-65. კარგი, ორ კითხვაში ჩავსოთ ამაზე. უკვე 4 სწორი პასუხი არის. კიდევ ერთი კითხვა გვექნება ესეთი, რომელი სახელმწიფო აწარმოებს თქვენ ავტომობილს? იაპონია. იაპონია. კი ბატონო, სწორია, Toyota. იაპონური არის. და მეექვსე კითხვა გვაქვს, ესეც ცოტა სახალისო, მაგრამ უნდა გავცეთ ამას პასუხი რა. რომელი არის თქვენი საყვარელი ტრეკი ანრი ჯოხაძის შესრულებით? მუსიკა, სიმღერა. ანრი ჯოხაძის, რამე გავიხსენოთ ახლა. როგორ არ მახსოვს მაგა. ანრი ჯოხაძე. უკეთესი ტრეკი, საყვარელი ტრეკი. მაინც ალბათ ქალზე რა. განა ყველა ქალი ქალი. კი ბატონო, ორი გვაქვს ეს უკვე. განა ყველა ხალი ხალი. კი ბატონო, თქვენ მოიგეთ. ყველაფერი მოიგეთ. ესე იგი, არომატიზატორი. თავის 5-იანად გადმოგეცით პირველად თქვენ, იმიტომ რომ ყუთები ცოტა ისე დეფიციტში გვაქვს და ესენი არის კიდევ ტორპედოსთვის და ესე პირიქი, ძალიან დიდი მადლობა, აბა კარგად წარმატებები. ესე დაამგვარად ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. ყველა მოთამაშეს მოხდი მადლობას. აბა კარგად იყავით და წარმატებებს გისურვებთ ყველას. კარგად. ისაუბრეთ.